კი ბატონო. კითხვა გასაგებია, მოგესალმებით სულ მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მოდი დავიწყოთ იქიდან თუ რეალურად პრობლემა რა არის და მე კონკრეტული მაგალითები არის თუ ჩვენ მაგალითად გამგებლებს და ყველა რაიონის გამგეობას რა პრობლემებს უქმნის ბიუჯეტის დაუმტკიცებლობა. ძალიან ბევრი საუბარი მიდის და სპეკულაციაზე იმაზე, რომ დღეს თბილისის მერიას აქვს ფული და შესაძლებლობა იმისი, რომ გარკვეული პროექტები განახორციელოს. და მიდის ინტერპრეტაცია არასწორი კანონის, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ან მიზანმიმართულ ტყუილს ამბობენ, ამას ვერ გეტყვით. თავარი არის ერთი რამე, ფული თავისთავად როგორ არ არის არსებობს და რა პრობლემას გვიქმნის ეს ჩვენ. დავიწყოთ იმით, თუ რას განსაზღვრავს კანონი. ხო, ძალიან მარტივად და მკაფიოდ წერია საბიუჯეტო კოდექსში, თუ რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ბიუჯეტს არ იღებს ან ვერ იღებს ნებისმიერი თვითმმართველობა და მათ შორის თბილისის თვითმმართველობა. იქ წერია მკაფიოდ, თუ ბიუჯეტი არ იქნა მიღებული, ან სანამ არ იქნება უпроსტად ბიუჯეტი მიღებული, მერიას უწევს მუშაობა წინა წლის ასიგნებების 1/12-ით, თუმცა პრიორიტეტების მიხედვით. ანუ ეს რას ნიშნავს? მთლიანი მოცულობის 1/12-ით კი არა, მუხლების მიხედვით. პრიორიტეტები რა არის? მაგალითად, ჯანდაცვის მუხლში, სოციალურ მუხლში, კეთილმოწყობის მუხლში, გზების რეაბილიტაციის მუხლში 2013 წელს რაც იყო განსაზღვრული, იმისი 1/12-ის ხარჯვა შეუძლია ყოველთვიურად. ეხლა ეს რა პრობლემას გვიქმნის მაგალითად ნაძალადევის რაიონში. 2014 წლის ბიუჯეტის პროექტით ნაძალადევის რაიონს გზების მოვლა პატრონობა და რეაბილიტაციისთვის განსაზღვრული ჰქონდა 2,5 მილიონი ლარი. 2013 წლის ბიუჯეტით განსაზღვრული იყო 1,300,000 ლარი. რაც თავისთავად უფრო ნაკლებია და რაც ნიშნავს იმას, რომ მოცულობით რო ავიღოთ 2,500,000-ის საგზაო სამუშაოები, სადღაც შეადგენს 58,000 კვადრატულ მეტრამდე. 1,300,000-ის რო ავიღოთ, გამოდის სადღაც 30,000 კვადრატული. ან 20,000 კვადრატულით 28,000. 1,000 კვადრატულით ნაკლები უნდა გაკეთდეს ამ წელს. ეს არის არა მხოლოდ ციფრი რაღაც 28,000 კვადრატული, ეს არის კონკრეტული ქუჩები და ეს არის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ამ მისამართებზე. შესაბამისად, ჩვენ ვართ შეზღუდული და ეს ნიშნავს იმას, რომ მთლიანი მოცულობითაც ჩვენ ნაკლებს გავაკეთებთ. მეორე თემა, რაც უკავშირდება ეს, მაგალითად, ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების განვითარებაში გამოყოფილი ფული. მთლიანად რო ავიღოთ თბილისის მასშტაბით, 2014 წელს 10 მილიონით მეტი იყო. ანუ 10 მილიონით მეტი უნდა დახარჯულიყო თბილისში 2014 წლის ბიუჯეტის მიღების შემთხვევაში ამხანაგობების განვითარებაზე. ეს რას ნიშნავს? ეს არის ყველას ქონია ხო შეხება, ეს არის კონკრეტული სახლები, კონკრეტული კორპუსები, რომელსაც აქვს ან სადარბაზოს პრობლემა, ან სახურავის პრობლემა, ან წყლის სისტემის, ლიფტების თუნდაც დიახ, გეთანხმებით, ანუ 10 მილიონით ნაკლები სამუშაო უნდა გაკეთდეს. 10 მილიონით ნაკლები სამუშაო ნიშნავს, რომ ათასობით კორპუსს ჩვენ ვეღარ გავუწევთ. თავისთავად ხარჯებს როგორ ვერ გავუწევთ? გავუწევთ, მაგრამ უფრო ნაკლებს გავაკეთებთ, ვიდრე 2014 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შემთხვევაში იქნებოდა შესაძლებელი. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რაც ჩვენ თქვით, რას განსაზღვრავს საბიუჯეტო კოდექსში. ხარჯვით ნაწილშიც იქნება პრობლემა. და რას ნიშნავს ეს? როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ 1/12-ის ხარჯვა შეგვიძლია, ანუ საკასო გადახდის ლიმიტი გააჩნია თითოეული მუხლის მიხედვით მერიასაც და გამგეობასაც. მაგალითად, სოციალური დახმარება, იცით რომ მერია ახორციელებს და გამგეობა უშუალოდ ჩვენ მაგალითად ნაძალადევის გამგეობა კონკრეტულ პროექტებს, რომელიც ეხება სიტყვაზე წამლებით დახმარებას, ეს არის ოპერაციებზე თანადაფინანსებას, ან დაფინანსებას სრულად. ეს ეხება ნაძალადევის სპეციფიკიდან გამომდინარე საშენი მასალით დახმარება სოციალურად დაუცველების, ვისაც დანგრეული სახლებში ცხოვრობს, გარკვეული პრობლემები არის და სამწუხაროდ ნაძალადევში არსებობს ეს პრობლემა. რა პრობლემას გვიქმნის ეს? დღესდღეობით, ანუ იანვრის თვეში, ჩვენი ლიმიტით, ანუ რის დახარჯვად შეგვიძლია, არის 65,000 ლარი ყოველთვიურად. ამის ზემოთ ჩვენ დახარჯვა არ შეგვიძლია. ამ ეტაპზე მთლიანად ათვისებული არის 65,000 და დამატებით კიდე 15,000 ლარის განცხადება შემოსული. ჩვენ შეგვიძლია გავცეთ ეხა ამ შემთხვევაში რადგან უკვე ათვისებული გვაქვს და ხარჯვა არ შეგვიძლია გავცეთ ხოლმე საგარანტიო წერილი, რომ ამას ამ ოპერაციას ან ამ წამლებით ჩვენ დავეხმარებით მომდევნო თვეში. მომდევნო თვეში თუ უფრო მეტი შემოვა, თავისთავად იქეთ თვეზე გადავაკიდე, რაც ნიშნავს იმას, თუ ვინმე სჭირდება გადაუდებელი დახმარება, ან სასწრაფოდ სჭირდება მედიკამენტები, ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია საგარანტიო წერილი დავაკმაყოფილოთ, რაც ბევრ შემთხვევაში ადამიანებს
ან არ სურთ, იქიდან გამომდინარე, რომ მათ ეჩქარებათ ამ ოპერაციის გაკეთება, ან ამ წამლების ყიდვა და გამოდის, რომ ამ ადამიანებს ჩვენ ვერ ვეხმარებთ. ასევე არის მაგალითად ეს საკასო გადახდის ლიმიტი, ანუ ყოველთვიური ლიმიტი რა პრობლემას გვიქმნის. მაგალითისთვის ვამბობ, 1,200,000 თუ არის გამოყოფილი თქვათ ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის, კეთილმოწყობის სამსახურების საქმისთვის. ეს არის მაგალითად ჩვენთან აძალადების მაგალითი, ეს არის საყრდენი კედლების გამაგრება, ეს არის კიბეების გაკეთება, ეს არის სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურული ღონისძიებები. ჩვენ ტენდერის გამოცხადებაში შემთხვევაში ვაცხადებთ, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლები თანხით, რაც იყო თქვათ 2014 წლის გათვალისწინებული, მაგრამ იქნება პრობლემა გადახდის პრობლემა. 1,200,000 რო გადავანაწილოთ 12 თვეზე, გამოგდის 100,000, ხო? თუ მშენებელმა 100,000-ზე ნაკლებით შეასრულა, თქვათ ყოველთვიურად შესრულებული საქმე, რაც მოიტანა, თქვათ შეასრულა სიტყვაზე ვამბობ 50,000-ის სამუშაო, ხო? ის 50,000 დარჩენის შემდეგ თვეზე აღარ გადადის. ანუ 150 კი არ ხდება, ეს 50 იკარგება და საერთო მოცულობას, თქვათ 1,200,000-ის მაგვრად გამოგდის, რომ ჩვენ შეგვიძლია დავხარჯოთ 1,150,000. აი ამ სახის კონკრეტული პრობლემები იქნება, რაც თავისთავად მოსახლეობაზე ეს აისახება. ხა ის განცხადებები, რასაც საკრებულოს წევრები აკეთებენ, მე არ მინდა პოლიტიკური განცხადებები გავაკეთო, იმიტომ რომ აქ კონკრეტული საქმიანობაზე არის საუბარი, კონკრეტულ პრობლემებზეა საუბარი, რომელიც მოსახლეობას ექნება, უბრალოდ მინდა უთხრა საკრებულოს უმრავლესობას, რომ თუ ეს ადამიანები მოეკიდებიან უფრო პასუხისგებლობით მათზე დაკისრებულ მოვალეობას, უფრო უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ აქ არ არის პოლიტიკური თამაშების დრო, ეს არ არის პოლიტიკური დივიდენდების დაწერის დრო, იმიტომ რომ მე მესმის, რომ ბიუჯეტის მიღება ეს არის პოლიტიკური პროცესი არის თავისთავად, მაგრამ ეს პოლიტიკური პროცესი არ უნდა აისახოს ადამიანების, თბილისში მაცხოვრებელი ადამიანების კეთილდღეობაზე და არ უნდა გამოიწვიოს მათი მდგომარეობის გაუარესება. პირიქით, ჩვენი ამოცანაც და ნებისმიერი პოლიტიკური ძალის ამოცანა უნდა იყოს, რომ ჩვენ მოსახლეობას უფრო მეტად მომსახუროთ, უფრო მეტი რამ გავაკეთოთ. ამაში შევეჯიბროთ. და არა იმაში, თუ რამდენად ცუდად მოიქცევა მინი. მადლობა. კი, ნაძალადების რაიონი მე მგონი სამწუხაროდ გამოირჩევა ყველა სხვა რაიონისგან, იმიტომ რომ განსაკუთრებით ეს არის ლოტკინის მუნიციპალიტეტი, ეს არის ნაძალადები 2-ის ნახალოკას რასაც ეძახიან, სადაც არის ძალიან ბევრი ავარიული სახლი. ჩვენ სამწუხაროდ 2014 და გიხადო 2014 წლის ბიუჯეტითაც გათვალისწინებული თანხებითაც თავისთავად ამ პრობლემას კომპლექსურად და გრძელვადიანად ვერ მოვაგვარებდით, რომ ჩვენ შესაძლებლობა გვეძლეოდა, რომ ამ ადამიანებს ყოველდღიური პრობლემა რაც უდგათ, ეს პრობლემები შესაძლებელად მოგვეგვარებინა. მაგალითად, მე ვახსენე საშენი მასალი დახმარება, იმიტომ რომ სოციალურად ბუხში ჩვენ ესეც გვიდევს, ადამიანები წერენ განცხადებას და ჩვენ ამ ადამიანებს ვაქმნეს. პრობლემა ბევრად უფრო კომპლექსურია და რთული არის, თავისთავად, იმიტომ რომ წლების მანძილზე ბევრი სახლი არის, რომელიც საერთოდ დაუკანონებელია, შესაბამისად ასეთ სახლებს და ასეთ მაცხოვრებლებს ჩვენ ვერ ვეხმარებით. კონკრეტული ღონისძიებები რო გავატაროთ, უბრალოდ მათი განცხადების საფუძველზე ჩვენ გქონდა შესაძლებლობა ელემენტარულად რაღაც საშენი მასალა მათთვის მიგვეწოდებინა და თავიანთი ძალით მათ გაემაგრებინათ. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ვიღაცა ან რემონტს აკეთებს, ან რაღაცა ამ დაგვარს, უბრალოდ აქ არის გამაგრებით სამუშაოზე, რომ კედელი რო ენგრევა, ის ადამიანმა რაღაცნაირად გასტანოს უფრო დიდი ხანი და ეს პრობლემა გარკვეულწილად მოგვარდეს. რაღაც შემთხვევაში შესაძლებელი არის და ასეც ხდება ხოლმე, რომ ის პრობლემა გვარდება, რაც მას აქვს, რაღაც შემთხვევაში გადადების შესაძლებლობაა. თავისთავად ჩვენ ნაძალადების გამგეობას მერიასთან ერთად გქონდა ძალიან ინტენსიური საუბარი და გარკვეული პროგრამების დანერგვა გვინდოდა, რაც პირველ ეტაპზე შესაძლებლობას მოგცემდა, რომ შეგვესწავლა და აღვეხწერა, იმიტომ რომ წლების მანძილზე ძალიან დიდი ხანია უკვე აღწერა აღარ ჩატარებულა, ამ ავარიული სახლებისთვის კატეგორიები აღარ არის მინიჭებული, ან რაც არის უფრო გაუარესებული არის. პირველი ეტაპი შესაბამისად ეს უნდა ყოფილიყო, მეორე ეტაპი იყო ის, რომ გვინდოდა რომ სამართლებრივი მხარე შეგვესწავლა, სამართლებრივი მხარეს გულისხმობ იმას, რომ ვის აქვს დაკანონებული და ვის არ არის დაკანონებული და დავხმარებოდით ამ ადამიანებს და შემდგომში უკვე თუ თბილისის ბიუჯეტი მოგცემდა ამის შესაძლებლობას, უკვე თქვათ სისტემატურად დაგეგმილად დაგვეწყო კონკრეტული სარეაბილიტაციო სამუშაოები. თავისთავად ეს მე ვიქნები თუ სხვა იქნება გამგებელი, ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ღონისძიებები უნდა განხორციელდეს. ეს არ არის ერთი წლის საქმე, უფრო ძელვადიანია, მაგრამ დასაწყები არის თავისთავად. შესაბამისად, აქ არის პრობლემა. გზებზე რომ მოგახსენეთ, ხომ 2,5 მილიონი რაც იყო 2014 წლის გათვალისწინებული, ბევრი ქუჩა არის, რომელსაც ჩვენ ვერ გავაკეთებთ, თუ არ იქნება ბიუჯეტი მიღებული. ბევრი ადამიანის განცხადება არის შემოსული, რომელსაც ჩვენ დროულად ვერ ვეხმარებით.
ეს ძალიან მარტივია, საუბარი იყო იმაზეც, რომ ფული ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ფული აქვს, ფული ნამდვილად არის, მაგრამ არა იმდენი, რამდენიც იყო 2014 წელს და მე ეს ახსენე, საერთო მოცულობა როცა მოყავთ, თქვათ მერიის, ხო, როცა საუბრობენ, რომ 60 მილიონი არის, რომელიც ყოველთვიურად შეიძლება დახარჯოს. 60 მილიონი არის პრიორიტეტების მიხედვით გაწერილი. ჩვენ არ შეგვიძლია პრიორიტეტების შევცვალოთ. პრიორიტეტების შეცვლას დედაქალაქის შესახებ კანონი არის, რომელიც განსაზღვრავს და ეს აქ შესაძლებელია მხოლოდ საკრებულოს გადაწყვეტილებით. ანუ დღეს რა რეალობა ჩვენ გვაქვს, უნდა ავიღოთ 2013 წლის ასიგნებებით გათვალისწინებული რაც იყო, პრიორიტეტების მიხედვით და ეს თითოეული პრიორიტეტის 1/12-ის ყოველთვიური ხარჯვა შეგვიძლია. აი ეს ქმნის პრობლემას. მოდი ესე ვთქვათ, საარჩევნო კამპანიის დაფინანსება საბიუჯეტო სახსრებით ჩვენს ქვეყანაში აკრძალულია. თუ არ ვწდები, პროკურატურა დღეს არის დღევანდელი პარტია, ანუ ოცნების, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებისგან დაკომპლექტებული, ფინანსური პოლიციაც, ფინანსთა სამინისტროც, ასე ვთქვათ, თუ გარკვეული საშიშროება არსებობს ამისი და მოხდება ასეთი ფაქტი, ეს სისხლის სამართლის კანონმდებლობით იგრძალება და მათ შეუძლია შესაბამისი ქმედებები განახორციელონ. ეს არის პოლიტიკური სპეკულირება მხოლოდ, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ ძალიან ბევრი განცხადება, მათ შორის საკრებულოს თავმჯდომარის, რომ ის არაპირებს 800 მილიონი ანდოს ამ მთავრობას, იმიტომ რომ არენდობა ჩვენ შეიძლება ეს სახსრები მოვიპაროთ სახში წავიღოთ თუ რაღაც არ ვიცი. რაც აბსურდული განცხადება იყო, მაგრამ აქ ისმის ერთი კითხვა. თუ არ ვწდები თავიდან, როდესაც დაიწყო ბიუჯეტის განხილვა, საკრებულოს თავმჯდომარე და საკრებულოს უმრავლესობა საუბრობდა იმაზე, რომ გარკვეული შენიშვნები ჰქონდათ და ეს შენიშვნები არ იყო გათვალისწინებული და ამიტომ არ დაუჭირებს ხარი. ანუ ლოგიკა რა გამოდის? 800 მილიონს ვერ ანდობს, მაგრამ 700 მილიონი შეიძლება ანდოს? ანუ 700 შეიძლება მოიპარონ? ანუ ლოგიკა ხო არ არის ამაში. შესაბამისად, ყველა ხედავთ, რომ ეს არის აბსურდული განცხადებები. ამის გარდა საუბარი იყო იმაზე, რომ ამის შემდგომ უკვე პროცესები ვითარდება ისე, რომ გარკვეული პასუხიც ხო უნდა გაცეს უმრავლესობამ იმაზე, თუ რატო არიან ესე უმოქმედოდ და საუბარი იყო იმაზე, რომ არენდობოდნენ მთავრობას, ამ მთავრობას მოყვა ის მერე, რომ არენდობოდნენ გამგებლებს, ახლა ითხოვენ, რომ გამგებლები უნდა წავიდნენ და ამის შემდგომ ისინი მიიღებდნენ. ეს პრობლემა რო იყოს, მე წუნეთ, რომ ძალიან მალე მოგვარდებოდა ეს პრობლემა, რეალურად, მაგრამ ეს პრობლემა არ არის. როგორც ჩანს, თავარი ამოცანა ასეთი განცხადების უკან ყველა კარგად ხედავთ რა დგას, ხო? ეს არის საუბარი იმაზე, რომ ბიუჯეტზე კი არ არის საუბარი სინამდვილეში, საუბარია იმაზე, რომ როგორ მოვიდნენ ხელისუფლებაში უფრო ადრე არჩევნებამდე. ამაზე არის ხო საუბარი. და როგორც ჩანს, ამ ადამიანებს არ აქვთ იმის იმედი დღევანდელი საკრებულოს უმრავლესობის შემადგენლობას, რომ არჩევნების გზით ესენი ისევე იქნებიან საკრებულოში. ამაზეა მე მგონი მათი შიში და შესაბამისად ცდილობენ, რომ არჩევნებამდე უფრო ადრე გარკვეულწილად ხელისუფლება, თბილისის ხელისუფლებაში ეს ადამიანები მოვიდნენ. რაც თავისთავად არ მოხდება, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში არსებობს კანონმდებლობა, ჩვენს ქვეყანაში არსებობს ჩვენ ვართ დემოკრატიული სახელმწიფო, სადაც ყოველ შემთხვევაში ამბიცია გვაქვს ამისი, დღევანდელი ხელისუფლებაც ამას ამბობს, რომ ჩვენ ვართ დემოკრატიული სახელმწიფო, მაგრამ გარკვეულწილად ხედავთ, რომ ეს ასე არ არის. ერთადერთი ცვლილების გზა არის არჩევნები. შესაბამისად, რამოდენიმე თვეში არის არჩევნები ჩატარდება და ვინც გაიმარჯვებს და უმრავლესობა ვინც იქნება, ბიუჯეტსაც შემდგომში ისინი დაამტკიცებენ. ხო ძალიან თუ არ უნდა ელო მე იმას არ გულისხმობ რომ საკრებულომ არ უნდა მიიღოს ბიუჯეტი და უნდა დაელოდოს თვითმმართველობის არჩევნებს მათ უნდა მიიღონ ბიუჯეტი თუ აქვს გარკვეული შენიშვნები და დღეს განცხადებაც გაკეთდა და ამ თვეების განმავლობაში მერიის მხრიდან კეთდებოდა განცხადება რომ ჩვენ მზად ვიყავით კონსულტაციისთვის, საუბრისთვის, ეს საუბარი უნდა ყოფილიყო საქმისთვის და არა საუბარი მხოლოდ საუბრისთვის. კონკრეტული შენიშვნები რა იყო, ჩვენი მხრიდან წარმოდგენილი იყო რომ რაღაც 10-მდე თუ 15-მდე არ მახსოვს, იმათო ვითხათ, შენიშვნა ქონდა საკრებულოს პირველი განხილვის შემდგომ და აქედან უმრავლესობა დაკმაყოფილებული იყო
და ეხლა კომპრომისი რას ნიშნავს, ხო? კომპრომისი ნიშნავს იმას, რომ 15 საკითხიდან 12-ს თუ გიკმაყოფილებენ, ეს ამის საკითხი არასდროს შეიძლება ვერ შევთანხმდეთ და შესაბამისად პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული. სურვილი არ არის, ყოველ შემთხვევაში ეს ჩანს და ყველაფერი მიდის იქეთკენ, რომ ამ ადამიანებს თავარი ამოცანა არის, როგორ დაეპატრონონ თბილის მანამდე სამ არჩევნებით ჩატარდება. ესეც არ ამგონია, რომ მათთვის კარგი იყოს და სახარბიელო იყოს და მე ვცდილობდი, რომ და ეხლაც რომ პოლიტიკური განცხადებები არ გავაკეთო, იქნება გამომდინარე, რომ კონკრეტული პრობლემები არსებობს. ჩვენი მე ვთვლი, რომ ყველასი ამ საკრემ არ აქვს მნიშვნელობა პარტიულ კუთვნილებას, ჩვენ ყველას გვაქვს კონკრეტული პასუხისგებლობა და პასუხისგებლობა გაგვაჩნია ჩვენი მოქალაქეების წინაშე და არა სხვა რაღაც ჯგუფების მიმართ და ჩვენი პირადი ამბიციები უნდა გადავდოთ ყველა მიკეთ და უნდა მივხედოთ კონკრეტულად საქმეს. კონკრეტული საქმე არის ის, რომ ჩვენ ქალაქის მოსახლეობას არ უნდა შეექმნას პრობლემები. ამ ჩვენი პოლიტიკური ასე ვთქვათ დებატებით. ხო და ეგ ეჩქარება ალბათ. საკრებულოს დათხოვნის შედეგად ალბათ ფიქრობს, რომ თვითონ იქნება მერის მოვალეობის შესაძლებელი. არ ვიცი, ვერ გეტყვით, ხა მის პოლიტიკურ მიზნებს და გეგმებს სიმართლე რომ გითხრათ, დიდი ინტერესით არ ვადევნებ თვალყურს, არ ვიცი. არაფერს, მადლობა. პოლიტიკა და